ჰიგიენის დარღვევის ფაქტები და ამ მიზეზით გამოწვეული დაავადებებით ქვეყნის მასშტაბით აჭარა ლიდერობს. კვლევა ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტომ ჩაატარა. პრობლემასთან გამკლავების მიზნით რეგიონში სპეციალური პროექტი შარშან ამოქმედა. აჭარის რეგიონში სკოლის მოსწავლეებში ჰიგიენური ნორმების გასაუმჯობესებლად ამერიკის განვითარების სააგენტო და საქართველოს სამედიცინო ჯგუფი მოსწავლეებს ტრენინგებს უტარებენ და სასწავლო დაწესებულებებს პერიოდულად ამოწმებენ. როგორც პროექტის კოორდინატორი აცხადებს, მონიტორინგის შედეგად იდენტიფიცირებული ხარვეზები 5 მუნიციპალიტეტის 4 სკოლასა და 2 პირველადი ჯანდაცვის ცენტრში უკვე აღმოიფხვრა. პროექტი ვოშ 5-წლიანია და აჭარის მასშტაბით 20 სკოლის, ასევე 10 პირველადი ჯანდაცვის ცენტრის მოწესრიგებას ითვალისწინებს. ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო რეგიონში ჰიგიენური ნორმების გაუმჯობესებას 1.5 მილიონ დოლარს მოახმარს. სანიტარული და ჰიგიენური ნორმების გაუმჯობესება სკოლებსა და პირველადი ჯანდაცვის ცენტრებში ჩვენი ორგანიზაცია აჭარაში უკვე 1 წელი ახორციელებს. პროექტის მთავარი მიზანი მოზარდებში ჰიგიენის დანერგვას, სიტუაციის გაუმჯობესებას და ხარისხის ამაღლებას წარმოადგენს. აღნიშნული პროექტი არატარებს ერთჯერად ხასიათს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდებთ, რომ განაგრძონ და გაუმჯობესონ რეგიონში ჰიგიენური ნორმების დაცვის პროპაგანდა. ჯამთელობა არის ძალიან პირდაპირ კავშირში სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებთან. მთავარი ის არის არა მხოლოდ ინფრასტრუქტურის შეკეთება, არამედ რეალურად დანერგვა იმ წესების, რასაც ქვია სანიტარული ჰიგიენური ნორმების დაცვა. ავადობის მაჩვენებლები სამწუხაროდ ძალიან მაღალია დიარეული დაავადებების გავრცელების თვალსაზრისით აჭარაში. ალბათ ახლა აბსოლუტური ციფრების მოტანას აზრი არ აქვს, მაგრამ შეიძლება გითხრათ, რომ 6-ჯერ აღემატება ზოგადად საქართველოს ნორმას. აჭარაში ეს მაჩვენებელი და 20-ჯერ უფრო მეტი არის ვიდრე მეზობელ გურიაში.